მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს პატარა პაწაწუნა ლენორმანის ორაკული. რატომ ავირჩიე დღეს ეს პატარა დასთა? იმიტომ რომ ბევრი არკანები უნდა დავაწყო მაგიდაზე და გესაუბროთ თქვენს მომავალზე, თქვენს ცხოვრებაზე, თქვენს მოსაუდნელ ბედიღბალზე, აი ამ ყველაფერზე უნდა გესაუბროთ დღეს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს თუ რა მომავალი გელოდებათ, რა პალასაზე უნდა გახვიდეთ ახლო მომავალში. დავიწყოთ. თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული. აი, ინსტრუქცია შემკოლია და დავიწყოთ ჩემო კარგებო. გავიხსენოთ სამყაროს დაუწერელი კანონი. საითაც მიდის ჩვენი ყურადღება, იქით მიდის ჩვენი ინფორმაციაც. ძალიან ბევრი ადამიანის ინფორმაცია წამოვა ახლა ჩემკენ, მაგრამ ყველაზე მეტად მათ ინფორმაცია წამოვა, ვინც აი ძალიან ინტენსიურად გამოაგზავნის. ინტენსიურად, მთელი გულისყურით არის ახლა აი აქ ჩემთან და ტაროსკენ აქვს მიკრობილი მთელი ყურადღება. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. სამრიგად ვშლი როს ჰორიზონტალურად სამი რიგია. და ვისაუბრებ ორივე სქესის წარმომადგენლებისთვის, როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. ამოვიდა ორი არკანი. დავიწყოთ, მე მზად ვარ, იმედია თქვენც. ქალბატონებისთვის, პირველ რიგში დავიწყოთ ქალბატონებისთვის, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. აბა ქალბატონი სად არის აქ? ქალბატონი, დასაოჯახებელი ქალბატონი, აი ეს, დასაოჯახებელი ქალბატონი. თქვენ, რომელიც აი ახლა მიყურებთ და ხართ დასაოჯახებელი, ხო? თქვენ გახართ რაღაც აი ესეთი გზის გასაყარზე, რომ ვერ გადაგიწყვეტეთ რომელ გზას გაუყვეთ. მარჯვნივ წახვიდეთ, რაღაცას ხედავდი მარჯვნივ, მარცხნივ წახვიდეთ, ესეც არ გაკმაყოფილებთ. პირდაპირ წახვიდეთ, ეს კიდევ უფრო არ იცით რა გზებია. ვნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი, აი ეს ქალბატონი რა უკავშირდება ამ ქალბატონს? ამ ქალბატონს უკავშირდება აი ეს და ეს, აქეთ იქით. ჩემო კარგო ქალბატონო, თქვენ ცხოვრებაში უკვე შემოსულია თუ შეიძლება შემოდის პიროვნება, რომელიც ეცდება თქვენს გადაპირებას, თქვენს მოტყუებას. იცით როგორ? აი რაღაც ზედი ნიღა, შინიღბული ადამიანი და გეუბნებათ, რომ მომყევი მე, მე დამიჯერე მე. მე ვარ შენი გულის ორი, მე ვარ შენი ერთგული მეგობარი. მე ვიცი შენი ყველაფერი, შენ რაც გინდა და მე მენდე. აი ასე შემოდის ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში. ეს არის ცხრიანის კვერთხები.
Scrianis cu ertrebitat, când am paralelurat picropt, rom, rogormovicce, rogormovicce, ce vide tuara, vendo tuara, madamien, ce vide tuara, mutir, tuba și ce vide tuara, situația și davugero tuara. Ai tu cine picrebi, ai asetia, trestve obit. Race e heba, cât când ghide momigina vec artia, e saris atianis monete, dauți ereli, chiară, da. Gert, kventvis ucnobi informația. Ძალიან კარგი ინფორმაცია, რომელიც ჯერ დახურულია. დახურული წიგნის მიღმა ეს ინფორმაცია და თქვენ გელოდებათ. Ეს მოიცავს ეს ინფორმაცია მრავალ მხრივ წარმატებას, წარმატება კარიერა, წარმატება კარიერაში, წარმატება ჯანმრთელობის თვალსაზრისით, წარმატება პირად ურთიერთობაში, წარმატება იქით, წარმატება აქეთ, ყველანაირი რაც კი მოიაზრება ამ ყოფით ცხოვრებაში ადამიანებისთვის ყველაფერში წარმატება. Aris ai seti arcani atianis monete biromeți pasos guadlevs ai rom tu când gelote bate armate bate jert când fiți nobiliar aris rogort armate bazia sau barim doar da horulia este igni da horulia acolo mama valși gaiș ne bai scuela peri șem de că da vide tehla am tignis gverdit tehla n-a hetrahteba tuzis guli Ехо нахе трахтебан тузис гули, ცოტა ზურგშექცევით კი არის ეს მამაკაცი. Ქალბატონებო, თქვენთვის ვსაუბრობ. Პარტნიორი ზურგშექცევით არის. Ანუ რისი თქმა მინდა რომ, ესე იგი ურთიერთობა რომელიც იწყება ახლო მომავალში, ჯერ თავიდანვე რაღაც გაურკვევლობა იქნება, პიროვნება რომელიც ზურგშექცევით არის, მაგრამ დიდი ალბათობით ის შემოტრიალდება. Ის შემოტრიალდება და თქვენ დაგიდგებათ გვერდით ათიანის გვერდხები დაგიდგებათ გვერდით როგორც ძლიერი სქესის წარმომადგენელი, ძლიერი მეგობარი, ძლიერი პიროვნება, აი ზურგს გაგიმაგრებთ ეს პიროვნება, რომელიც აი იმ პერიოდში, იმ დროს თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. Ძალიან. Აგრეთვე აი ამ წარმატების გასწრებ არის ესეთი არკანი, შვიდიანის თასები. შვიდიანის თასები შვიდიანის თასების არის ფიქრი, ოცნება. Არა, უკაცრავად, შვიდიანი კი არა, ხუთიანის თასებია ეს. ხუთიანის თასები, ეს არის ურთიერთობასთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები. კითხვის ნიშნები, ეს ურთიერთობა, მაგრამ მეორეს მხრივ კარიერაში დიდი გამართლება. კარიერაში თითქოს რაღაცა მარცვალს დებთ ნიადაგში, რომელიც ძალიან ისე დიდ ნაყოფს გამოიღებს და ძალიან გაგიხარდებათ. ისეთ ფესვებს გაიდგავს, რომ აი ძალიან დროული, ძალიან აქტუალური იქნება ეს თქვენი დაწყებული საქმე, რა საქმესაც თქვენ წამოიწყებთ. ძალიან კარგი დრო იქნება შერჩეული. Შემდეგ ახლა გადავიდეთ აი ამ მზაკვარ ადამიანზე, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში დასაწყისში, რომ გითხარით, რომ აი გეუბნებათ მენდეო, რომ გეუბნებათ მენდე და მე ვიქნები შენთვის ყველაფერიო. აი ეს პიროვნება აქ ჩანს, როგორც კვერთხების მეფე. კვერთხების მეფე, ეს არის მამაკაცი, როგორც საყვარლის სტატუსით, ხო გესმით? საყვარლის სტატუსით პიროვნება, რომელიც გართობისთვის შედის ქალის ცხოვრებაში. შეიძლება ქალსაც აწყობდეს ახლა ამის ასეთი ურთიერთობა. Რამდენი ქალი მინახავს და გავსაუბრები ვარ, ვისაც არ უნდა გასერიოზულება და უნდა აი ასეთი გართობით ურთიერთობა. Უყვარს ეს მამაკაცი, ის ვერ წარმოუდგენია, ეს პიროვნება ვერ წარმოუდგენია როგორც მეუღლე, ანუ მეუღლედ არის ვარგებს ეს მამაკაცი, არის აი ესე რა, საყვარლის სტატუსით და მორჩა და გათავდა. Შემდეგ, რაც შეეხება თქვენ ცხოვრებაში, რომ შემოდის რაღაც კარგი სერიოზული ვარიანტით პიროვნება, აი ეს, რომელიც რაღაც პერიოდი ზურგშექცევით დგას და თქვენ გაგვერდებათ, როგორი ცხოვრებით ცხოვრობთ, რა ცხოვრებით, რა ნაბიჯებს დგავთ და ასე შემდეგ, თქვენ სერიოზულობას, ასე ვთქვათ, ამოწმებს. Რამდენად სერიოზული ბრძანდებით აი ამ ურთიერთობისთვის გაგვერდებათ. Სხვათაშორის ეს პიროვნება არის ძალიან კარგი მამაკაცი, შეიძლება ითქვას, რომ აი ჩემის საყვარელი პიროვნება, მონეტების მეფე. Ეს არის ჭკვიანი, გონიერი, შესანიშნავი მეუღლე, შესანიშნავი мама და შესანიშნავი შვილი თავისი მშობლებისთვის. Მოკლედ, კარგი პიროვნება, როგორც ასეთი პიროვნება. Ფინანსურად ძლიერი, ოჯახი მისთვის არის მთავარი და
თლიანად ოჯახზეა გადართული. Da, თქვენ აი ეს პიროვნება, ასე ვთქვათ, მომავალში გელოდება თქვენ აი ესეთი პიროვნება. Თავარია თქვენ ეს გამოიყენოთ ეს შანსი, ეს პერსპექტივა გამოიყენოთ და ზურგი არ შეაქციოთ. Აი ესე. Ბევრი ქალი ამბობს, რომ ვაიმე რა ვქნა, თუ არ შემიყვარდა, რანაირად უნდა მქონდეს ურთიერთობა და თუ არ შემიყვარდა, როგორ უნდა გავყვე ცოლად და რაღაც. Ეხლა ეს ის პიროვნება, რომ ნამდვილად მას არაფერი არ სჭირს იმისთანა, რომ დაუშვათ არ შეგიყვარდეთ და არ მოგეწონოთ. გამორიცხულია პიროვნება, რომელიც შემოვა თქვენ ცხოვრებაში და ამას დაინახავთ, რომ ნამდვილად თავისუფლად შეგიძლიათ ენდოთ და თავისუფლად შეგიძლიათ, რომ გადაერთოთ აი ამ პიროვნებიდან, რომელიც საყვარლის სტატუსით ჩანს თქვენ ცხოვრებაში და გიჭამთ საუკეთესო დროს, საუკეთესო თვეებს, საუკეთესო წლებს შეგიჭამათ უკვე ძალიან დიდი დრო და მინდა რომ მოიშოროთ ეს პიროვნება, ვინაიდან გზაზე დგას აი ეს. Monetebis mepe isi ar shemova, tu kvetkhebis ai es mepe tu ar gaushit. Ai es katsi tu ar gaushit tkveni tskhovrebidan. Es egoisti katsi romelis tavis gartobaze da tavis siameze vpikrobs. Da agretve nakhet shemusulia rogorc mzakvari. Mendeme, mende momghevi. Ai eseti tipazhia. Khoda. Sana m-am pironul ar gaușeb tkveni tkveni tskhovrebidan, es ar shemova. Es uke danacheni tkveni gadasatsqvedia. Gaușeb tu arai am pironebas, ai kvertkhebis mepes, imito ro. Tkven khart dasaojakhebeli, tkven khart kalbatoni, tkven unda qavdet tkveni ojakhi, unda qavdet shvili, meugle shvili da shvilebi kidev ghmertma gamravlut da amaze dafikrdit, imitom rom sanam reproduktivuli organoebi mushaobs manamde unda moasrot shvilis qola tore ise strapat gadis dro chemo megobrebo ise strapat gadis dro ro utsbat gaxtebit 40 tslis 46 tslis da mere ukve gviania rats upro tslebi gematebat kalbatonebo da sakalbatonebo upro mtsirdeba shvilis qolis shansi da kalis mtavari ასე ვთქვათ, მთავარი აზრი ქალის უნდა გახდეს დედა. უნდა იყოს დედა, უნდა ყავდეს შვილი, შვილები, შვილიშვილები, უნდა იყოს მეუღლე. ჩემო მეგობრებო და ჩემო კარგო ლამაზო ქალბატონებო და ამაზე დაფიქრდით, ჩემო კარგებო. Ნუ ეცდებით, რომ აი ამ ვიღაცა ვიგინდარებს, რომლებიც შემოდიან თქვენ ცხოვრებაში. Ai ასეთი კვერთხების მამაკაცები სექსუალური ურთიერთობისთვის, რომ გაამხიარულოთ, გაულამაზოთ ცხოვრება, ნუ იქნებით მათი გართობის ობიექტები. Ნუ იქნებით, დაფიქრდით, რას აკეთებთ. Როცა შეიძლება თქვენი ცხოვრება უფრო ლამაზად წარმართოთ. Ai ამაზე დაფიქრდით. Შემდეგ ვაგრძელებ. Აი ამ მამაკაცთან დაკავშირებით ვაგრძელებ. მონეტების მეფესთან დაკავშირებით. Ნახეთ ახლა რა გითხრათ. ქვევით აი ესეთი კარტი ძევს. ეს უნდა გაჩვენოთ. Ეს არის დაოჯახების თემა. დაოჯახების თემა დიდი ალბათობით თქვენ მიიღებთ გადაწყვეტილებას ამ პიროვნებაზე, რომ დაოჯახდეთ. გესმით? Ეს პიროვნება დაგიდგებათ გვერდით, როგორც აი როგორ არ ვიცი, ფარი, როგორც ზურგი, როგორც მფარველი, მეგობარი. არ ვიცი, მფარველი ანგელოზი თუ გინდა, რა ვიცი, იმიტომ რომ შეიქმნება ძალიან ისეთი კარგი ოჯახი, ერთგული. Ეს პიროვნება ფაქტიურად არ გავატოს ოჯახს. Მისთვის ძალიან როგორ გითხრათ, არსემს პატივს გართობისთვის შემოსულ ქალბატონს ცხოვრებაში. Ასეთი ქალბატონები მისთვის არის გასართობი ობიექტები, გესმით? Და ასეთ ქალბატონებს ზედაც არ უყურებს და არაფრად არ აგდებს და მითუმეტეს მასზე ფულსაც კი არ დახარჯავს. Ისეთი ტიპაჟია ეს მამაკაცი მონეტების მეფე. Მთლიანად მთელი ფინანსები, რასაც ეს შოულობს, ჯერდი ფინანსურად ძალიან გამართული პიროვნება, წელში გამართული პიროვნება, კარიერულად და მთლიანად თელ შემოსავალს ახმარს ოჯახს. Მოკლედ, ბედნიერია ის ქალი, ვინც აი ამ კაცის მეუღლე გახდება.
მოკლედ, რაღა ბევრი გავაგრძელო და აი მე მაგათაც სურვილი არ მაქვს რომ გავაგრძელო მეტი საუბარი. ნახეთ, აქვე ჩანს აი ამ მონეტების მეფის გასწვრივ უძრავი ქონება, ოჯახის შექმნა, სტაბილურობა, წარმატება, სახლი, რაც დაკავშირებულია სახლთან, გესმით, რაღაც სტაბილურობა, ბედნიერება, ყველაფერი კარგი. გრძნობები ამ პიროვნებისგან რაც თავარია. გრძნობები. მოკლედ, მოდის ეს ინფორმაცია, მოიჩქარის მომავლიდან და დანარჩენი უკვე თქვენზეა. რას აირჩევთ და რომელს აირჩევთ? ამას, რომელიც გართობით შემოვიდა და მზაკვრულად შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, თუ ამას, რომელიც თქვენი ერთგული იქნება და ოჯახის შექმნა გიწერიათ. თქვენი გადასაწყვეტია, ჩემო მეგობრებო. თქვენი გადასაწყვეტი რამდენადაც ჩვენი ცხოვრების სცენარისტები და რეჟისორები ჩვენ თვითონ ვართ. Taro გაფრთხილებთ, taro გეუბნებათ, რომ ასეთი სიტუაცია გიახლოვდებათ. ასეთი სიტუაცია არის თქვენთან. დანარჩენი უკვე თქვენიცით. აი ასე. ესა დიდო, ეს აქ იყო, ესეც აქ და ესეც აქ. ძალიან გაგვიგრძელდა საუბარი, ესე იგი, ვისაუბრე ქალბატონზე. იმდენად დავიხარჯე, ცოტა არ იყოს დავიღალი კიდევაც, რომ მაპატიო მამაკაცებმა, მამაკაცებზე ვეღარ ვისაუბრე, უფრო სხვა ვიდეოს დავუთმობ მამაკაცებს, უგაცრავად მამაკაცებო, თქვენ დაგითმობთ სხვა ვიდეოს, ძალიან გთხოვთ და მაპატიეთ. ქალბატონებო, მოკლედ, გილოცავთ ასეთ მშვენიერ ინფორმაციას და ეს მშვენიერი პროგრამა, რომელიც შედგა თქვენთვის, არის დიდი ალბათობა და პერსპექტივა, რომ თქვენთან მიმართებაში ასრულდეს, რა თქმა უნდა, თქვენი მზაობა და თქვენი სურვილიც უნდა იყოს. და რა თქმა უნდა, ასეთ პროგრამაზე და ასეთ ინფორმაციაზე, არ ვიცი, ვინ იტყვის უარს ხო ესეა. ასე რომ თქვენი გადასაწყვეტია, რას აირჩევთ თქვენს მომავალში. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. თქვენ იმყოფებოდით ტარო სარხზე და თქვენთვის გაიშალა ლენორმანის ორაკული. ასეთ თემაზე, რა მოდის თქვენს ცხოვრებაში? რა ბედნიერება მოდის თქვენს ცხოვრებაში? ბედნიერება ფრიად კარგი მოდის თქვენთვის, ქალბატონებო. გამოხატეთ თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ და ალაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალში ვკვდრამთ.